საქართველოს პრეზიდენტი ამერიკის სახელმწიფო მდივანს პირისპირ შეხვდა. შეხვედრა ჰილარი კლინტონის ინიციატივით გაიმართა. 50 წუთიან აუდიენციას საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი გრიგოლ ვაშაძე და ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილე ევროპისა და აზიის საკითხებში ფილიპ გორდონიც ესწრებოდნენ. საუბრის მთავარი თემა 6 ოქტომბერს ვაშინგტონში დაგეგმილი შეხვედრა იყო, რომელსაც ქართულ-ამერიკული სტრატეგიული პარტნიორობის ქარტის შესახებ ისჯელებენ. ქართულმა მხარემ ჰილარი კლინტონს რამდენიმე ინიციატივაც გააცნო. დეტალები უცნობია, თუმცა გრიგოლ ვაშაძის თქმით ინიციატივები ჯანდაცვის, განათლებისა და ეკონომიკის სფეროებს ეხება. I don't think that it's going to take somebody who like ქართული ჩვენთან გაჟღერდა რამდენიმე ახალი იდეა, რომელზეც ჩვენი პარტნიორები, რომლის შესალოსა ჩვენი პარტნიორები დაქვირდნენ. ძალიან დიდი ყურადღება დაუთმეს საქართველოს პრეზიდენტმა და შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ოკუპირებულ ტერიტორიებს. მადლობა უთხარით ჩვენ ამერიკელ პარტნიორებს იმ მხარდაჭერისთვის, ჯერ რაც აღმოუჩინეს მათ ჩვენ რეზოლუციას, მეორე კიდევ უფრო მნიშვნელოვანი, რასაც გამოხატავენ რუსეთთან საუბრის დროს.